20 წუთი ერთი საღამო და ერთი აქცია. მა როდესაც მოამბობ გრძელვადიანს, გულისხმობ კვირებს, გულისხმობ დღეებს და არა ერთ რამდენიმე წუთს, ხო? და არა და შესაბამისად არცთოებს. გონივრულ ვადებზეა ბუნებრივი ლაპარაკი და ვადები რასაკვირველია ძალიან ცოტა ამ თვალსაზრისით. ეს არის რაღაცა 10 წლიანი ბუნაგი, ძალაუფლების ბუნაგი, რომელიც არ განიავებულა. რომელიც აყროლდა უკვე ყარს. არსობრივად ყარს და ეს ძალიან კარგად გამოვიდა იმ სამხარაძე, ხო? გვარი არც კი დიმიტრი სამხარაძე, აი, გაგვაცნო თავი ამ კაცმა, გამოაღეს ეს ქართული ოცნების ბანჯრები და გამოვიდა ეს ძალაუფლების შმორი, რომელიც აი ეხა ეს ბანჯრები უნდა გავანიაოთ ჩვენ. მართლა. კაი, ნუ ას ტუალეტის ცებრი შედარებები, ვიცით ტუალეტში უყვარს მუზაიკ მოზლის მაგას და ის ასოციაციები აქვს, მაგრამ 10 წელი ანუ 2012 წელსაც არის საუბარი, ხო? 10 წლის წინ რატი ამაღობელი ბიძინასთან ერთად იყო, ებრძოდა მაშინ სწორადაც ებრძოდა მიშას და 10 წლის წინანდელი არ არის. დივიდენდი ვერ ნახა აქ ძმაო ხაზარაძესთან ნახა მარტო, ნუ მე ისო განაცდა. ხო, ეს უბრალოდ კიდევ ერთხელ ვტიპრობაზე რა. იცი რა არის? რატე ამაღლობელმა ეხა რაც თქვა, ეს არის რაღაცა იმით, რა ქვია, პოეზიით და Rebel Without the Cause. აი ეგეთი პოეზია. ეგეს არა, მაგ ესთეტიკით ნაწარმოები რო იქით მაიაკოვსკი აქეთ ბიტნიკები რო აი ყოველთვის რებელი უნდა იყოს რაღაცა ეგრე მგონია თავრობასთან აი ძალიან გოიმური და ყოვლად არასწორი ვულგარული მემარცხენე გაგება ძალაუფლების კრიტიკისა მაგრამ დიტო სამხარაძეზე რა თქვა ნახე მე მგონია რომ ყველაზე ადეკვატური პასუხია ისეთ უტიფრობაზე როგორსაც ჩვენ გვასმენინებს მაგალითად მეგის გარდავა ეს თუ ამბობს რომ ძალაუფლების ეს რაღაცა ფანჯრები უნდა განიავდეს მაშინ მე მგონია რომ იმ საზოგადოების დაცინვა არის ესე იგი აბუჩა დაგდება, სადაც გიგი უგლავა დაგელაპარაკება შენ კორუფციაზე, სადაც მეგის ქარდავა დაგელაპარაკება ადამიანის უფლებებზე და სადაც საომე სამადაშვილი დაგელაპარაკება მიტინგის დაშლაზე და აი მაგაზე რა ქვია აქციები როგორ ავტორიტარულად იმართება, მან მგონია რომ ერთადერთი ადეკვატური პასუხი არის გინება. მე გესმის, აი კაი გინება რა. აი ამბავია, მე მიტყვიდა შენთანაც გადმოვალ. მოკლედ ეს კარგად შენიშნე ეს აბსოლუტურად გოიმური გაგება იმას რომ თუ ხელისუფლება მას აუცილებლად უნდა ებრძოლო. მე გეტყვით აი რა შემთხვევა გვაქვს ახლა. კუკლუს კლანს რო დაეპო ამერიკა, მე ამერიკელ ხალხს რო მოეშორებინა და მოსულიყო დემოკრატიული რეჟიმი, მაგრამ დემოკრატიული რეჟიმი ყველა არჩევნებით დემოკრატები ან რესპუბლიკელები, ნუ კუკლუს კლანს ხო ყველა ჯობია. და რო შერჩენ 2 3 4 5 არჩევნები რო მოეგო. ანუ იქაური ბიტნიკი დაუშვათ, ვინც ვიცით და იქაური მაგარი ტიპები, ხო? კირუაკი ან ვიღაცე. დაუდგებოდნენ გვერდზე ისე კუკლუსკლანებს, ანუ იმიტომ რომ ძალაუფლება დიდხანს გაგრძელდა და იმიტომ რომ ის შესაძლებელია და აქეთ ამხარე ვინც ყველაზე მეტად აქტიურობს, არის ჩვეულებრივი, მოდი რა, კუკლუსკლანი იყო რა ის ის ნაციონალ მოძრობა იყო კუკლუსკლანი. ანუ მოუვა ვინმეს თავში აზრად გამოვიდეს კუკლუსკლანელების მიერ მოწყობილ ტრიბუნაზე, სადაც უბრალოდ აი ეს ჩაჩები დამალული აქვს და კოცონით ცოტა შორს არის დართებული რომ არ დაიწვან რა და გამოვიდოდა და ითხოვდა რომ არა ძმაო მოგვესდა ეს წყობა მოგვესდა ეს ხალხი და ისევ ისინი დაბრუნდნენ. კუკლუსკლანი კიდე არ არის სწორი შედარება ნაცებზე, კუკლუსკლან კონკრეტულ რასას უპირისპირდება და ნაცებს უპირისპირდება და უმრავლესობას ფენომენი და მე გეტყვით ამ ბიტნიკებსა და ამაჩორსა განსხვავება ზოგადად ნიჭია მთავარი ხო რა ძალიან აი ეს ძალიან მაგარია. შეხედე ქართული არტისტების უმეტესობა ესე იგი მათი ფუნქციონირების მექანიზმი როგორია რომ მათი სოციალური პრაქტიკა ის ვისაც ბაძავენ ხო ვიღაცა ბიტნიკები მე ჰიპები ჰიპსტერები არ ვიცი რა სხვა ჯგუფები ხო ინტერესის ჯგუფები იმათ მარტო სოციალურ პრაქტიკას იღებენ მაგრამ იმ თავარ ფუნდამენტ სუბსტანციას აცლიან აი ლუდი რა უალკოჰოლო ლუდის თემაა რა უკოფეინო ყავა უკოფეინო ყავა რა ღირებულს ვერ ქმნი იმან რომ შექმნა ღირებული მაგიტო აკეთებ და მე რაღაცას და იმ მოძრაობით ხო ტრენდი ჩამოაყალიბა და ესენი პროსტა ჩრდილია ეკო უაზროა კალკია ხო მაგას ვამბობ ეკო დამოუკიდებლად არა ხო ეკო სიმულაკრი არის კარგად ნათქვამი და კი ისტორია ძალუფლებას ნაპირისპირებაზე სიმულაკრი რატო არ გამახსენე ანუ როდესაც არტისტი
ცდილობს რომ ძალოფლებას აუპირისპირდეს პირობში ძალოფლების ცენტრის ადარი იმას უნდა შეხედოს და არა ის რომ ხელისუფლება აუცილებლად ძალოფლების ერთადერთი აგენტი და მარტო უნდა დავარტოს მატარებელი ხო როდესაც ან ესეთი არგუმენტებით გამოდიხარ რა როგორც დიდმა და რეალ ჭანტურიამ მიუგო ამას და ბუღაძეს რომ ეგრეს ადარი ძმაო თან ლექსიზე რომ თან ჯვაო და იგივე საგძელებს ამდენი წლის მერე ის არ გააგძელო რა ხო და არ არის სხვა რაღაცას და ამა ძალოფლების რომ ესე იგი ბულგარული ხო, გეხოთები, გავიცინოთ, მე სულ სხვაგვარად ვფიქრობ. ლექსი, ეს არის ტანჯვა. ასე სად არის ძმაო, თან ლექსი წერო ტანჯვა. მადლობა. ხო და ძალაუფლებაზე, ანუ და ხელოვანის მიმართება ძალოთ ჩემთვის საუკეთესო ილუსტრაცია არის. ყველაზე ალბათ მეინსტრიმში გამოსული რადიკალი მემარცხენე ხელოვანი და რეალური ინტელექტუალი. მსგავსი ვინახეს მათგან განსხვავებით პაზოლინი რომელიც 68 წლის მაისის პერიოდში არა ბურჟუა გაზულკე პოლიციელებს დაუდგა ხარ პოლიციელებს დაუდგა ერთად მანიფესტია მიშელ ფუკო და სარტრიმ და ასაფორტეს ირანის ისლამური რევოლუცია რაგინაცაო აი ბაჩო გააკეთე არა ეგრე აი ირანის ისლამური რევოლუცია ასაგები. პაზოლინი, რომელიც იყო ინტელექტუალი, ნუ პაზოლინისნაირი ადამიანი ძალიან ცოტაა, რომელიც მარტო გენიალური რეჟისორი კი არისო. ხელოვნებად ცოდნე და ფილოსოფოსი იყო ტიპი. პროზაიკოსი იყო, შვენე პოეტი. ძალიან ნიჭიერი კაცი. როცა იყო შეტაკებები და იტალია ამი ცნობილი ახალგაზრდებსა და პოლიცია შორის, ეს ახალგაზრდები იყვნენ ოქროს ახალგაზრდობის წარმომადგენლები, ცენტრალურ უბნელები, რა აი წარმოედგინეთ. და პოლიციელებზე ესე დაწერა, რომ ესენი გარეუბნების შვილები არიან. რუხი რეალური პროლეტარიატი აქ დგასო და აქ არის გაზუქებული ბურჟუა, რომელიც თავს ესხმისო და ესე იყო, აი დამანგრე მე წაკითხული მაქვს რა და აი ძალიან მაგარი გააგდენა გაგძელა გოდარმა იმას ჩინელებში. ხო, კიდე უფრო ძალიან მაგარ რაღაცას უკეთეთ, ეხლა საქართველოსზე გადავიტანოთ რა. ნახე, ორთოდოქსული მემარცხენე მიმართულებით ჩვენ თუ თქვა დავიღებთ მარქსს რა. და იმიტომ რომ მოდი ვთქვათ რომ ყველა ახალგაზრდული პროტესტი არის მემარცხენეობით ინსპირირებული, ეს არის ყველგან ეგრე. ნახე, მარქსისტულად მაგალითად რელიგია იყო მტერი, ხო, მისი კლასობრივი ცნობიერების, მაგრამ ნახე თანამედროვე მემარცხენეობას სიტყვაზე ჯიჟეკი და ბადიურ ასამბობდნენ, რომ რელიგია და რელიგიური ინსტიტუტი უკვე მტერი კი არ არის პირიქით. მაგალითად რაღაც კაპიტალისტურ ვერტიკალთან საბრძოლველად ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ინსტიტუცია. ამ შემთხვევაში ამათ გონიათ ძალიან ვულგარული გაგებით, რადგანაც ბიზნესი მილიარდერი, ჩვენ უნდა ვეც პირიქით ბიზნესი. ამ შემთხვევაში ხო არის კაკრას ისტორიის სუბიექტი, რომელიც ამ ქვეყანას იცავს გარე ძალაუფლების ვერტიკალებში. მიხვდი შესაბამისად, არასწორად არჩევენ, რას უნდა ებრძოლონ და ვის. ქვეყანას სახეს უცვლი და წლების განმავლობაში სხვაგან ნაშოვნი მილიარდები კონკრეტულ რაღაცეებში დახარჯა, რომელიც ჩანს, რომელსაც უბრალოდ თუ წრასით მიდიხარ სადმე ან ქალაქში მოძრაობ, შეუძლებელია თეატრები, ეკლესიები, ხო, ნუ ეგ იდეა. რომელმა თქვა? არ ვიგაცას სირცხვილია სტიგმა აგრეთვე ბიზნესს ფული არ დაუხარჯავს ქველმოქმედებაში სირცხვილია როდესაც დიტო სამხარაძეზე აღნიშნავს რომ ეს იყო ძალაუფლების ჩინოვნიკის უნდა ძალაუფლების ცუდი თუ რაღაც ვულგარული აღარმოს რა სიტყვა თქვა დემონსტრირება რეალურად ძალაუფლების ყველაზე ხანიგური დემონსტრირებები იყო მიშა სააკაშვილი როცა გამოდიოდა პარლამენტში და ამბობდა ნულოვან ტოლერანტობას რო ანონსებდა და ტყუები ჩვენ დანაშაულებს არ გვენანებაო როდესაც ვანუმერაბიშვილი ორგვამ სიტყვოდა როცა ბაჩო ახალაია დამრბევ სპეცრაზმელოს დიდ პრემიას პირდებოდა ეგ იყო ძალაუფლების ყველაზე მაგიჯი კი ბატონო ო კაია ისტის თოფს ეს როდა სუსის აივნიდან იქ ჩიტაძის ქუჩაზე სუსის აივნიდან ესოდა შეკრებილ საზოგადოებას კისტის თოფს ხო დიტო სამხარაძის ხრიდან არ ყოფილა ეს ძალაუფლების დემონსტრირება ეს იყო ადამიანური ემოციის დემონსტრირება იმიტომ რომ ის იმ გინების ადრესატი იყო ომის პარტია და მიხეილ სააკაშვილი იქ არ ყოფილა რომ აქციაზე ვინც გახარ თქვენი დედაო